საღამომშვიდობისა თქვენთვის პირდაპირ ეთერშია გადაცემა ჩემი ექიმი, ეს არის სეზონის ბოლო გადაცემა და ჩვენ ინსულტის მართვაზე ვსაუბრობთ. დღევანდელი ჩემი ექიმის სტუმრები არიან მერაბ დოლიძე, ბათუმის მაღალტექნოლოგიური ჰოსპიტალის მედცენტრის ნეიროქირურგი და ასევე ამავე ჰოსპიტალის ნევროლოგი, პროფესორი, მედიცინის დოქტორი შორენა ვაშაძე. საღამომშვიდობისა, ბატონო მერაბ, ქალბატონო შორენა, მადლობა რომ ხართ ჩემი გადაცემის სტუმრები. დავიწყებ ქალბატონო შორენა თქვენით, მოკლედ თუ რა არის ინსულტი, ამაზე მე მგონია აღარ ღირს დროის დაკარგვა, იმიტომ რომ საკმაოდ ხშირია შემთხვევები და მაყურებელმაც კარგად იცის მოკლედ აი ამ პათოლოგიის თუ დიაგნოზების შესახებ. უბრალოდ თავარია მე მგონი დავიწყოთ იქედან, როგორია გამოვლინება, სიმპტომები, რას უნდა მიაქციონ ადამიანებმა ყურადღება, როდის უნდა იეჭვონ ამ სიმპტომების ნიშნებზე, იმიტომ რომ როგორც ჩვენ კერძოდ ვისაუბრეთ, ვიდრე გადაცემაში შემოვიდოდით, მაშინ ვთქვით რომ ამ ინსულტის მართვისას მნიშვნელოვანია ოპერატიულობა, დრო, იმიტომ რაც უფრო მალე იქნება აღმოჩენილი დახმარება, მით მაღალია შანსი შევინარჩუნოთ სიცოცხლე, ხო? საკმაოდ გავრცელებული დაავადება ინსულტი, მოგახსენებათ. დაავადებათა, ასე კი საერთოდ ჩამონათვალში ის იკავებს მეორე, მესამე ნაკლს, ონკოდაავადება და მუსისარდა დაავადებების შემდეგ. სტატისტიკური მონაცემები კვლევართა აზრითაც ინსულტის რაოდენობა მკვეთრად მომიათავს მსოფლიოში. ის იქნება მზარდი არა მარტო საქართველოსთვის, არამედ მრავალ განვითარებად ქვეყნებისთვისაც კი. ამიტომ განსაკუთრებული მომზადება ჭირდება აი ამ დაავადების რიცხვის მატებას და ჩვენი გადაცემის მიზანი სწორედ ეს გახლავთ, რომ საზოგადოებას კიდევ ერთხელ შევახსენოთ, რა სიმპტომები ახასიათებს ინსულტს. იმდენად ესეთი კრიტიკულად დევს და იმდენად კრიტიკულია ინსულტის შემდეგ დაავადების დახმარების გაწევის სტრატეგია, ოქროს საათსაც ეწოდებენ ხშირად მას მეცნიერები, რადგანაც პირველ საათში ხდება აი ესეთი დახმარების, აუცილებელი დახმარების გაწევის აუცილებლობა, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არის სიმპტომები, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს არის მოტორული, ანუ ხელფეხში ძალის დაქვეითება, ან ვთქვათ დაბუჟების შეგრძნება, ან მეტყველების დაკარგვა, ან დეზორიენტაციის დაკარგვა. ეს უნარები, ქალბატონო შორენა, რაღაცა უცეფი ჩენს თავს თუ თანდათან ყალიბდება, რთულდება და ოდესღაც მიდის იმ კონდიციამდე, რომ უკვე შეტევა. ესე იგი კლინიკური ფორმების მიხედვით და იმის მიხედვით თუ რა ვთქვათ პათოლოგია, ეტიოლოგიისა და პათოგენეზის მიხედვით განასხვავებენ სხვადასხვა კლინიკურ ფორმებს. ძალიან მნიშვნელოვანია რა ადგილის ვთქვათ დაზიანება, ან რა სისხლის დაზიანებასთან გვაქვს საქმე, რა სიმპტომებით გამომჟღავდება ესა თუ ის სიმპტომო კომპლექსი. მაგრამ ამასთან ერთად უნდა გვახსოვდეს, რომ გარდა დასრულებული ინსულტისა, არსებობს აგრეთვე ტრანზიტორული ისემიური შეტევები, ეგრეთ წოდებული გარდამავალი ცერებრული ისემიური შეტევები, რომელიც გრძელდება რამდენიმე წუთიდან. ანუ თუ თქვენ გაქვთ პერიოდულად მაღალი არტერიული წნევის ფონზე ის სიმპტომები, რაც ახლა ჩამოთვალე, მეტყველების მოშვა, დეზორიენტაციის ეპიზოდები, ხელფეხში ძალისა და ფეხის დაქვეითება, ან თქვათ აი მგრძნობელობის დაქვეითება, აუცილებლად უნდა მიმართოთ თქვენ ოჯახის ექიმს და აუცილებლად უნდა მიმართოთ ნევროლოგს, რათა ჩატარდეს რუტინული კვლევები, რათა გამოკვლეული იქნას თქვენი სიზარღვების მდგომარეობა, ხომ არა გვაქვს საქმე სისხლის მომქცევის მოშლასთან, ანუ ხო არა გვაქვს საქმე, თქვათ ინსულტის პატარა ან დიდ ფორმებთან, რომელიც შემდეგ გამოვლინდება სხვადასხვა ჩივილებით. მინდა გითხრათ, რომ ეს წეხან მახსენე ტრანზიტორული ისემიური შეტევები, რომელიც რამდენიმე წუთით გრძელდება და ეს სიმპტომები მიუხედავად იმისა, რომ ალაგდება, ვთქვათ და აღარ იქნება, კვლევართა აზრით სწორედ 90%-ში ეს მთავრდება ესეთი შეტევები დასრულებული ინსულტით. ანუ დიდი ინსულტით, რომელსაც ნამდვილად ჭირდება ესეთი უკვე სხვა მიდგომები, რაც ვთქვათ ამ შემთხვევაში. ამიტომ არის მაღალი რისკის ჯგუფები და ამ მაღალ რისკის ჯგუფებთან აუცილებლად უნდა იმუშაოს პროფესიონალმა და სპეციალისტმა, რათა გართულებები იქნას თავიდან აცილებული. კი ბატონო, მერაბს ვკითხავ სისხლჩაქცევებზე, ანევრიზმული სისხლჩაქცევები რამდენად ხშირია პაციენტებში და ეს არის თუ არა პირდაპირ ქირურგიული ჩვენება, თუ მანამდე დაუშვათ ნევროლოგებთან გადიან გარკვეულ მკურნალობას. ანუ არსებობს ინსულტის ორი დიდი სახე, ასე ვთქვათ, განსხვავებული. ერთი არის ისემიური ტიპით მოშლა სისხლის მომცევის, მეორე არის ჰემორაგიული, ანუ სისხლჩაქცევებით. სტატისტიკურად ისემიური ტიპით მოშლა უფრო მეტია პოპულაციაში ადამიანთა, მაგრამ
საკმაოდ ხშირია ჰემორაგიული ტიპით მოშლა. ერთ-ერთი მიზეზი ჰემორაგიული ტიპით სისხლისმოგცევის მოშლის არის ასეთი დაავადება, რომელსაც ქვია ცერებრული ანევრიზმები, ანუ სიზართა კედლის გარკვეული დეფექტის გამო განვითარებული სიზარვის კედლის გამოდრეკა, გამოზნექა, რომელიც თანდათანობით ხდება ანევრიზმის გაზრდა და შემდეგ გარკვეულ მომენტში რაღაც სტრესის ფონზე ან არტერიული ჰიპერტენზიის ფონზე ხდება მისი რუპტურა, ანუ გასკრეცება და ამ დროს ჩაიუღრება და ვითარდება ქალაში გას სისჩაქცევა. ყველაზე ხშირი გამოვლინება არის სუბარაქნოიდალური სისჩაქცევა, ანუ სისჩაქცევა თავის ტვინის გარსებში. ეს საკმაოდ მუხანათი და მძიმე დაავადებაა, რომელსაც ახასიათებს. ნუ ეს უკვე გადაუდებელი ჩვენება ოპერაციის. არა, ოპერაციას თავისი ჩვენებები, თავისი უჩვენებები. თუ გასკდა ანევრიზმა, ეს უკვე დგას საკითხი, თუ რა შეგვიძლია ჩვენ გავაკეთოთ, როგორც ქირურგებმა, თქვით დავეხმაროთ. აქ ორი საკითხი არის ჩაურილი სისხლი, რომელიც შეიძლება ჩაიყვაროს სისხლი თავის ტვინის ქსოვილში და გამოიწვიოს თავის ტვინის კომპრესია შესაბამისად შუამდებარე სტრუქტურების სტომა და ამათ შეიძლება მიყვანოს თქვათ ლეტალურ გამოსავალამდე, ანუ ჩვენი მიზანია მაშინ მოვაცილოთ სისხლი და მომხსნათ კომპრესია თავის ტვინზე. მაგრამ ამით წდება პრობლემა კომპრესიის და არ წდება პრობლემა თვითონ მიზეზის, რამაც გამოიწვია სისჩაქცევა, ანუ ანევრიზმის. აი ანევრიზმის მკურნალობაში მოწოდებულია ორი მეთოდი თანამედროვე ეტაპზე, ეს არის ღია მეთოდით მკურნალობა, ანუ ღია ოპერაცია, კრანიოტომია და შემდეგ ანევრიზმის კლიბირება. მეორე მეთოდია არის ენდოვასკულარული მეთოდებით ანევრიზმის ემბოლიზაცია პლატინის კოილებით, ანუ კოილინგი ქვია. ეს ორი მეთოდია მოწოდებული თანამედროვე ეტაპზე არტერიული ანევრიზმების შემთხვევაში. თუ ანევრიზმულია სისჩაქცევა. კი ბატონო, გავაგრძელებ ჩვენ ქირურგიაზე საუბარს, ვიდრე უფრო ღრმად გადავალთ ამ ოპერაციულ მეთოდების განხილვაზე. ხაბატონ შანა, თქვენ მინდა კითხოთ, ძალიან ხშირად, როდესაც პაციენტები მოგმართავთ, თუ სწორად ვამბობ და გავიგე, პირველ რიგში იკვლევთ იშემიური შეტევების დიაგნოსტირებასაც ახდენთ, ხო, იმიტომ რომ ძალიან ბევრი იშემიური შეტევების შემდეგ მაღალია იმის რისკი, რომ განვითარდეს ინსულტებიც. სამწუხაროდ პაციენტების უმრავლესობას წარმოდგენაც არ აქვთ, თუ მათ ადრე გადატანილი აქვთ რაღაც გარკვეული პერიოდის წინ იშემიური ინსულტი. ეს სრულიად შემთხვევით აღმოჩნდება ხოლმე შემდეგი მორიგი კვლევის ფონზე. და ხშირად არის ხოლმე, ასეთი შეუმჩნეველია. დიახ, მაღალი არტერიული წნევის მომატებას ხშირად ახლავს სხვადასხვა სიმპტომები, რომელსაც თან ახლავს პატარა ლაგუნარული, ანუ წვრილკეროვანი დაზიანებები თავის ტვინში. და სწორედ აი წვრილკეროვანი სხვადასხვა გენეზის, სხვადასხვა დროის ესეთი დაზიანებები არის შედეგი იმისა, სწორედ აი ამ ტრანზიტორული იშემიური შეტევის, ანუ გარდამავალი ცერებრული იშემიური შეტევისა. და შემდეგ გეგმიური კვლევის დროს, ხედველობაში მაქვს თავის ტვინის კომპიუტერული ტომოგრაფია, ან თავის ტვინის მაგნიტობირთვული რეზონანსული კვლევა, აღმოვაჩინეთ ხოლმე, რომ ამ ადამიანს ადრეც ქონია რაღაც გარკვეული ესეთი შეტევები. ძალიან მნიშვნელოვანია ანამნეზის შეკრება, გენეტიკური წინასწარ-განწყობა და ყველაზე მთავარი რისკ ფაქტორები და რისკ ფაქტორები რასაკვირველი არის არტერიული ჰიპერტენზია, ეს არის ათეროსკლეროზი, სიმსუქნე, თავისთავად შაქრიანი დიაბეტი, ესე იგი რითმის, ანუ გულის რითმის დარღვევებთან მიმდინარე დაავადებები, რითმის დარღვევებით მიმდინარე დაავადებები და ცხოვრების ადამიანები, რომლებიც ცხოვრების ჯანსაღწევს არ მისდევენ. ესენი არიან ის ჯგუფი, რომელიც მაღალ რისკის ჯგუფს წარმოადგენენ. და რასაკვირველია, როდესაც ხდება, არ ხდება ესეთ პაციენტებთან, ვთქვათ, სისტემატიური მუშაობა, ისინი ამ შემთხვევაში მათი მდგომარეობა ხშირად რთულდება, სწორედ ინსულტებით ხშირად ვითარდება ხოლმე ესეთი თავის ტვინში სისხლისმოგცევის მოშლა. ჰემორაგიულ ინსულტებზე ვისაუბრეთ ბატონმა მერაბმა და მე მოკლედ ჩვენ ახლა სტუდიაში და იყოფა თავის მხრივ ჯგუფებად, ორ ჯგუფად იყოფა. რა ჯგუფებია ეს, რითი განსხვავდებიან ისინი, რომელი უფრო საშიშია ადამიანის სიცოცხლისთვის, მახასიათებლები რამდენად? ეხლა საშიში ეს არა თუ ის არის, ეს შეიძლება ინდივიდუალურია და ეს დამოკიდებული არის რასაკვირველია ზომებზე და ლოკალიზაციაზე.
ჰემორაგიაზე მშელობდით, ეს არის ინტრაცერებრული ჰემორაგია და სუბარაქნოიდალური ჰემორაგია. ინტრაცერებრული თვითონ აი თავის ტვინის ქსოვილში, როდესაც ხდება სისხლის ჩაღვრა და სუბარაქნოიდალური, როდესაც მინინგალურ გარსებში ხდება აი ესეთი სისხლის ჩაღვრა. ორივე გავს აი მოწმენდილ სახზე, მეხის გავარდნას და ხშირად ადარებენ ხოლმე თავის ამ მდგომარეობას, იმიტომ რომ იწყება ძლიერი თავის ტკივილით, ხშირად გონების დაკარგვით, ხშირად მას ახლავს ეპილეფსიური გულყრაც, ხშირად ახლავს აი ესეთი ძლიერი, ესეთი მაღალი არტერიული წნევის ციფრები, რომელიც არ ემორჩილება ესეთ მკურნალობას და ძალიან ესეთი რისხანი, ესე ვთქვათ, სიმპტომებით იწყება ორივე ესეთი დაავადება და მას ახასიათებს მთელი რიგი სიმპტომი კომპლექსი, რომელიც დიაგნოზის დადგენის დროს გადამწყვეტი არის ვიზუალური მეთოდები, თავის ტვინის მაგნიტური ბირთვული რეზონანსული კვლევა, თავის ტვინის კომპიუტერული ტომოგრაფია. მაგრამ სანამ აქამდე მივალთ, არსებობს გარკვეული, როგორც გითხარით, წინაპირობა, რომელიც აუცილებლად არის გასათვალისწინებელი. რუტინულად უნდა გაკეთდეს ქოლესტერინის, ლიპიდური ცვლის ანალიზი, უნდა გაკეთდეს კოაგულოგრამის კონტროლი. აუცილებლად უნდა შემოწდეს კიდევ აი თირკმლის ფუნქციები და ესე ზოგადი კვლევის ფონზე ხდება აი წინასწარ პრევენციული ღონისძიებების ჩატარების ფონზე თავიდან აცილება. მეtre სხვა კითხვაზე გადავალ ქალბატონ შენ აქვე კითხავთ, იმიტომ რომ ჩვენ საკმაოდ ვრცლად ვისაუბრეთ იმ შეზღუდვებზე, რაც შეიძლება ინსულტის შედეგად დაუტოვოს პაციენტს, მოკლედ ამ დაავადებამ. მე მინდა გითხოთ, რამდენად შესაძლებელია შემდგომ მკურნალობის შემდგომ ეს ამ უნარების გაუმჯობესება აღდგენა, მოკლედ რეაბილიტაციის პროცესი, რამდენად შესაძლებელია თუ ერთხელ წაგვერთვა ეს უნარი და ამის დაბრუნება სრულფასოვნად შეუძლებელია. ჩვენ ერთხელ გადაცემაში ვიმსჯელეთ ინსულტის მკურნალობის თანამედროვე მეთოდებზე და ძალიან მიხარია, რომ ამ მეთოდებმა უკვე გამოხატულება, გამოძახილი პოვა ჩვენს ქალაქში და ჩვენი კლინიკა ემზადება იმისათვის, რომ გაკეთდეს ჩატარდეს ინსულტის მკურნალობის თანამედროვე მეთოდებით მკურნალობა. რა მაქვს ხედველობაში? ეს შეეხება თრომბოლიზს, ეს შეეხება თრომბექტომიას და კიდევ სხვა მეთოდებს, რომელიც ძალიან შეამცირებს ინსულტის მკურნალობის და ინსულტის გართულებების ძალიან მაღალ პროცენტულ რაოდენობას. რა მაქვს ხედველობაში? ხშირად მეცნიერები, როგორც ვთქვი, აი ამ ინსულტის 1 საათს ეწახიან ოქროს საათს, 1 საათის მანძილზე, როდესაც ხდება წარმოჩინება ამა თუ იმ სიმპტომების, როდესაც ხდება ჩამოყალიბება ისემიური ინსულტის გარკვეული გენეზის, სხვადასხვა უბანში ისემიური გენეზის უბნის, ხდება თრომბოლიზისის ჩატარება. ანუ მარტივი სიტყვებით რო თქვა, გარკვეული პრეპარატების მიღების შედეგად ის უბანი, რაც უნდა, ესე ვთქვათ, ისემიზაცია უნდა განიცადოს, მისი შემცირება, დადნობა ხდება გარკვეული პრეპარატების გამოყენებით და თუ ვთქვათ, იმ გარკვეულმა დიდმა უბანმა გამოიწვია რაღაც დიდი ესეთი ჩივილები, დიდი ვთქვათ შედეგები, დარღვევები, იმ ფონზე ხდება ძალიან მცირე უბნის და ესეთი დაინტერესება და მცირე უბანი რასაკვირველია, მცირე გართულებებს იწვევს. ძალიან მნიშვნელოვანია თუ ვთქვათ თრომბოლიზისი არ ჩატარდა და შედეგი არ მივიღეთ, ვთქვათ პირველი 1 საათის მანძილზე, შემდეგ ერთვებიან ნეიროქირურგები, ხედველობაში მაქვს ესე იგი თრომბექტომიის საკითხი ხდება აი ამ თრომბის ემბოლის გამოდევნა გარეთ და ესე ძალიან კარგი მეთოდია, რადგანაც ინვალიდიზაციის რისკი ამ შემთხვევაში არის მინიმუმამდე სიკვდილიანობა. ორივე შემთხვევაში, დიდი ინსულტის შემთხვევაშიც, ამ შემთხვევაშიც რასაკვირველია არის, მაგრამ თავარი პრინციპი ამ მკურნალობის არის ცხოვრების ხარისხის გაუმჯობესება. ანუ ადამიანები, რომლებიც ესე იგი ინსულტის შემდეგ რჩებიან, მათ ინვალიდიზაციის ხარისხი არის ნაკლები. ეს რასაკვირველი არის ძალიან დიდი მიღწევა საერთოდ ადამიანისთვის, მათი ოჯახის წევრებისთვის, საზოგადოებისათვის და ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ესეთი ადამიანებზე ესეთი დიდი ძალისხმევის დაკარგვა აღარ მოხერხდება. კი ბატონო, ბატონერებს გითხავთ დაგიბრუნდებით აუცილებლად, ბატონერებ ჩვენ ანევრიზმებზე ვისაუბრეთ, ანევრიზმულ სისხლჯაქცევებზე და შევეხეთ ქირურგიულ მეთოდებსაც, მაგრამ მაინტერესებს იგივე ოპერაციული მკურნალობის შესაძლებელია თუ არა რეციდივი, მოკლედ და განმეორდეს იგივე სისხლჯაქცევები, იგივე კერებზე, იგივე უბნებზე თავის ტვინში მათ შორის. რეციდივი ჰემორაგიული ინსულტების, რა თქმა უნდა, შეიძლება, იმიტომ რომ მიზეზი თუ ჰემორაგიული ინსულტის მიზეზი არის თქვა ჰიპერტონური დაავადება და ეს არის ჰიპერტონური სისხლჯაქცევა. ოპერაცია წყვეტს მხოლოდ იმ პრობლემას, რომელიც მოხდა. არ წყვეტს ზოგად პრობლემას, რამაც მიიყვანა პაციენტი
ინსულტამდე. ანუ ოპერაციის შემდგომ თუ ის ყველაფერი კარგად დამთავრდა, შემდეგ ავტოფია პაციენტმა უნდა იცხოვროს იმ რეჟიმით, რომ ეს არ განმეორდეს, ანუ რაღაცა უნდა შეცვალოს თავის ცხოვრებაში, რამაც გამოიწვია ეს ჰემორაგია. რაც შეეხება ანევრიზმას უნდა ჩატარდეს თანამედროვე გაიდლაინები. თუ ეს ანევრიზმულია, ანევრიზმის კლიპირების შემდეგ თვითონ იმ ანევრიზმიდან სიზდენის სიჩაქცევის რეციდივი ძალიან მინიმალურია. უფრო მეტია, ცოტა ოდნავ მეტია ენდოვასკულარული მკურნალობის შემდეგ, კოილინგის შემდეგ, იმიტომ რომ აქ არის შანსი, რომ შეიძლება კიდე გაიზარდოს ანევრიზმა მაინც და მოხდეს თავიდან რუქტურა, მაგრამ მაინც მცირე რაოდენობითაა. სხვა მიზეზები თუა, მაშინ იქ სხვა მიზეზები დროს შეიძლება მოხდეს რეციდივები. თუ მიზეზი არაა ნამკურნალება. კი ბატონო, აქვს თვალე მნიშვნელობა ამ შემთხვევაში ტვინის რომელ ნაწილში მოხდება სისხლჩაქცევა მარჯვენა მხარეს, უფრო მარცხენა ნახევარსფეროში? მნიშვნელობა აქვს თვითონ კლინიკური გამოვლენებისთვის და ავტოფის შემდგომი თქვათ მდგომარეობისთვის, მაგალითად თუ სისხლჩაქცევა მოხდა თავის ტვინის ღეროში, იქ ლეტალობა ძალიან მაღალია და რენაერი ოპერაციული ჩარავით ჩვენ იმას ჩერჯერობით ვერ ვეხმარებით. თუ სისხლჩაქცევა მოხდა ჰემისფეროებში და განლაგებულია თქვათ ზედაპირულად, მაშინ ნეიროქირურგიული ჩარავით არის დიდი შანსი, რომ გადარჩეს და რაღაც გარკვეული რეაბილიტაციის შანსი მიეცეს. მარჯვენა მარცხენა მხარეს მნიშვნელობა აქვს კლინიკური გამოვლენებისთვის. დომინანტური ჰემისფეროა თუ არა და ასე შემდეგ. აი, რა გარემოებებზე მოგეთხოვებათ ხოლმე ყურადღების გამახვილება ნევროლოგებს, როდესაც დავუშვათ გადაუდებელი მდგომარეობა, ურგენტული მდგომარეობა და უპირველესი ამოცანა თანამედროვე მსოფლიო ჯანდაცვის მიდგომები როგორი არის? თავარი არის დიაგნოზის დასმა. ყველა შემთხვევაში და განსაკუთრებით ამ შემთხვევაში ამისთვის მნიშვნელოვანი რა არის, რა არ უნდა გამოგეპაროთ უპირველესი ეფექტური დახმარება. პირველი ეს არის ანამნეზის შეკრება საკმაოდ აქტიურად. კლინიკური სიმპტომების ესეთი შეკრება და თქვა და ჩამოყალიბება, შემდეგ აუცილებლად ვიზუალიზაციის მეთოდები, ეს არის თავის ტვინის კომპიუტერული ტომოგრაფია, ან თავის ტვინის მაგნიტურ-ბირთვული რეზონანსული კვლევა. აქტიურად ვიყენებთ აგრეთვე დოპლეროგრაფიას, დოპლერ სკანირებასაც, სხვადასხვა ლაბორატორიულ მეთოდებს, შეფასებას სიტუაციისას, იმიტომ რომ ხშირად არის ხოლმე რომ ინსულტის ფონზე სხვა დაავადებებიც ვითარდება და მოდის ხოლმე როგორც აი ეს მეორე სურათი გულის მიოკარდიუმის ინფარქტის ფონზე ხშირად მოდის ხოლმე ესეთი დაემბოლიური გართულება არის როგორც თავის ტვინში, ისევე გულში და შეფასება ზოგადი მდგომარეობის, შემდეგ ხდება მკურნალობის ტაქტიკა, სხვადასხვა გაწერილია კიდეც ეს მკურნალობის ტაქტიკა, უამრავი გაიდლაინით და საქართველოშიც აპრობირებულია ინსულტის მართვა და ამის გაიდლაინის მიხედვით თითქმის ყველგან ერთნაირად ხდება ესეთი, მაგრამ მთავარი პრინციპი არის მკურნალობის წარმართვა, მთავარი პრინციპი არის დროულობა და აქტიურობა. ანუ პაციენტი დროულად უნდა მოვიდეს ეკენთან და დროულად უნდა შეფასდეს მისი მდგომარეობა. კითხოთ ხაბატონ შორენა, აი რა ფორმით ახდენთ ხოლმე დიაგნოსტირებას, რა ტექნიკური შესაძლებლობები არსებობს დღეს ინსულტის გამოვლენების, თავის ტვინის კვლევის? სოფლიოში აპრობირებული თითქმის ყველა მეთოდი, რაც არსებობს, ვთქვათ, თავის ტვინის ინსულტის ან სხვა დაავადებების კვლევისათვის, ჯერჯერობით ჩვენს კლინიკაში ეს ხელგვეწიფება და არის. ძალიან მნიშვნელოვანი არის, მე წეხან დავიწყე და იმასაც გავაგრძელებ, რომ მოხდეს საზოგადოების ინფორმირებულება და რასაკვირველია იმ სამედიცინო რგოლის, რომელსაც პაციენტები გადმოყავს ჩვენამდე, ეს არის სასწრაფო სამედიცინო, სასწრაფო დახმარების, ექიმების, ვთქვათ, კვალიფიკაციაზე და ძალიან ბევრი რამეა დამოკიდებული. რათა პაციენტები დროულად იქნან ესეთი პროფესიონალურ გუნდთან გადმოყვანილი, ძალიან მნიშვნელოვანი არის ინსულტის მართვა ხორციელდება სპეციალიზირებულ კლინიკაში. მთელ სოფლიოშია ეს პრაქტიკა და მე მიხარია, რომ აი ეს პრაქტიკა უკვე სათავეს იდევს ჩვენთანაც იქმნება ინსულტის ცენტრი, სადაც მოხდება ესეთი პაციენტების მკურნალობა. სოფლიოში მაგალითად ესეა, რომ აი როდესაც ხდება ინსულტის შემთხვევა, ინსულტის მართვის ცენტრში, სადაც არის მობილიზირებული მთელი ესეთი სამედიცინო პერსონალი, მათ ემსახურებათ აი სპეციალურად ერთი რადიოლოგი მიმღებიც კი ისეთ განსაკუთრებული აქვს, რომ დრო არ დაკარგონ, იმიტომ რომ წამებშია გასაკეთებელი ყველა საქმე და მინდა გითხრათ, რომ ყველაზე დიდი რეკორდი ეს აქვს 15 წუთის მანძილზე ხდება პაციენტის სახლიდან გადმოყვანა
პაციენტის მოხთავსება მიმღებში, დიაგნოსტირება, გაფორმება ყველა დოკუმენტი სხვადასხვა უცხოეთში ხდება ხელმოწერით დათანხმება იმისა, რომ ის დანახმა რო ჩაიდაროს სხვადასხვა მკურნალობა, ამის ოფიციალური დოკუმენტაციაც წარმოებს და შემდეგ მკურნალობის ჩატარება მხედველობაში მაქვს ეს თრომბოლიზისი. ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია და როდესაც არის კვალიფიციური კადრი, ეს წამებში და წუთებში ხდება ამის ჩატარება და ხდება პაციენტის დახმარება. მაგრამ არსებობს შემთხვევები, როდესაც დამატებით კვლევებს აკეთებთ იგივე კარდიო, ელექტროკარდიოგრაფია, თირკმლების გამოკვლევა. თავისთავად ეს აუცილებელია. ამის გარეშე წარმოუდგენელია ესეთი პაციენტი. აუცილებელია თუ ეს არის დამატებითი კვლევები რაღაც განმავლობების. არა, ეს არის გაწერილი ყველაფერი, რომ რა აუცილებელი კვლევებია ჩასატარებელი, როდესაც ესეთ პაციენტებთან არის ეს პრეპარატების ჩვენებები და უკუჩვენებები და ამ რისკების შეფასებას რასაკვირველია ჭირდება კვლევები დამატებით. კი ბატონო, ჩვენ ანევრიზმების გახეთქვაზე გავჩერდით ბატონო მერაბ და ვიდრე არ გასკდება ეს ანევრიზმები, მისი გამოვლენა და დიაგნოსტირება თუ არის შესაძლებელი? თუ უბრალოდ არ არის ესეთი გამოხატული ჩივილები დაუშვათ, რომ არ მოდის, არ მოგმართავთ პაციენტები? ანუ როგორც ქალბატონმა შეერენა აღნიშნა, ანევრიზმი, ანუ გემორაგიული ინსულტების კლინიკის გამოვლენა ხდება უეცრად. რაღაც წამებში ადამიანი იქნებს ძლიერ თავის ტკივილს, კარგავს გონებას და ასე შემდეგ ხდება ან რეანიმაციულ განყოფილებაში, ან ნევროლოგიურ განყოფილებაში. ანუ ეს როცა ხდება მანიფესტაცია და ავადების. მაგრამ თანამედროვე ეტაპზე, როცა გვაქვს უკვე ჩვენ ისეთი საშუალებები, როგორც კომპიუტერული ტომოგრაფია, კომპიუტერული ტომოგრაფიული ანგიოგრაფია და MRI ანგიოგრაფია, რაღაც გარკვეული გეგმიური კვლევების შედეგად ხშირად ხვდებით ჩვენ და აღმოვაჩენთ გამოსკარ ანევრიზმებს. ასეთი შემთხვევები იმათა საქართველოში და საერთოდ მსოფლიოში. ეს პრინციპში იდეალური ვარიანტია, იმიტომ რომ როცა გასწდება ანევრიზმა, მისი მკურნალობა უფრო ნაკლებად შედეგიანია. თუ ჩვენ აღმოვაჩენთ ანევრიზმას რუპტურამდე, მაშინ შეიძლება დადგეს საკითხი მის გეგმიურ კლიპირებაზე და შესაბამისად იქ ოპერაციული, ინტრაოპერაციული, პოსტოპერაციული გართულებები რამოდენიმე ათეულჯერ ნაკლებია, ვიდრე გამსტარი ანევრიზმის დროს ჩატარებული მკურნალობა. კი ბატონო, არის ესეთი ქირურგიული მეთოდები, ოკლუზია და კლირება, რამდენად ხშირად მიმართავთ ნეიროქირურგები აი ამ ხო, ანუ მე ვკითხარით, ანუ არტერიული ანევრიზმებისთვის არის ორი სახის მკურნალობა. ერთია ღია ოპერაცია, რომელსაც დროსაც ხდება ანევრიზმის კლიპირება. ანუ მისი გადაკვანძა, ასე ვთქვათ, კლიფსით და გამოთიშვა სისხლის მიოქცევიდან. ეს ღია ოპერაციები, რომელიც მოწოდებული იყო დაახლოებით 100 წლის უკან ნეიროქირურგიის განვითარების პირველ სტადიებში და დღეს ისეც ძალიან აქტუალურია. მაგრამ არის შემთხვევები, როდესაც შესაძლებელი ხდება ანევრიზმის ენდოვასკულარული, ანუ სისხლდარის შიგა გარკვეული საშუალებებით ემბოლიზაცია, მისი ტრომბირება და დახვევა. ეს ნაკლებად ეს მინიმალური ჩარევით, ასე ვთქვათ, ავადმყოფისთვის ოპერაცია, რომელიც ფაქტიურად მიათედის გართულები არ ახლავს როგორც ღია ოპერაციას. მაგრამ იმასაც თავისი ჩვენებები აქვს ღია ოპერაციას თავისი ჩვენ. არის როცა უნდა გაკეთდეს ღია ოპერაცია, არის როცა უნდა გაკეთდეს ენდოვასკულარული ოპერაცია. კი ბატონო, რომელ შემთხვევაში რას ანიჭებთ უპირატესობას? ჩვენ ამაზე აუცილებლად გავაგრძელებთ საუბარს, ახლა დრო რეკლამას დავუთმოთ. ჩემი ექიმი დროს რეკლამას უთმობს, ჩვენ რამდენიმე წუთში გავაგრძელებთ, დაგველოდეთ. ჩემი ექიმი ისევ პირდაპირ ეთერშია, ჩვენ ინსულტის მართვაზე ვსაუბრობთ. სტუდიის სტუმრები არიან მერაბ დოლიძე, ბათუმის მაღალტექნოლოგიური ჰოსპიტალი მედცენტრის ნეიროქირურგი და ასევე ამავე ჰოსპიტალის ნევროლოგი, პროფესორი მედიცინის დოქტორი შორენა ვაშაძე. გავაგრძელებ, ბატონო მერაბ, თქვენით დავიწყებთ პირველ რიგში, უნდა გკითხოთ საძილე არტერიებზე ოპერაციები, ამ შემთხვევაში რა მეთოდს ანიჭებთ ხოლმე უპირატესობას, თუ ეს არის ინდივიდუალური შეფასების საგანი, ტრომბის სამოღებას გულისხმობ. ანუ თანამედროვე ნეიროქირურგია, განსხვავებით ნეიროქირურგიისა, რომელიც იყო დაახლოებით 40-50 წლის უკან, აქტიურად ეხმარება ნევროლოგიას იშემიური ინსულტების მართვაში. ადრე ნეიროქირურგიის ინტერესს წარმოადგენდა მხოლოდ ჰემორაგიული ტიპით მოშლა. დღეს უკვე არსებობს ასეთი ტენდენცია, ანუ არის ასე რომ დავყოთ სამ ნაწილად, ანუ ჩარევები, რომელიც უნდა ჩატარდეს სანამ მოხდება ინსულტი, ანუ სანამ ჩამოყალიბდება ტვინის ინფარქტი. ეს ყველაზე პერსპექტიული და ასე ვთქვათ, განვითარებადი დარგია, როგორც ნეიროქირურგიის, ისე ანგიოქირურგიის და ასე შემდეგ. ჩარევები, რომელიც ხდება უკვე ჩამოყალიბებულ ინსულტებზე,
ნეიროქირურგიული, ეს თავისად არის დეკომპრესიული ოპერაციები, როდესაც არის დიდი კერა თავის ტვინის ინფარქტის და ინფარქტის კერა უკვე თვითონ წარმოადგენს იწვევს თავის ტვინის დანარჩენი ნაწილის კომპრესიას და ეს არის ოპერაცია, რომელიც იწვევს მიმართულე გადასარჩენად და არა თქვა რაღაც კლინიკური სურათის გასაუმჯობესებლად და ოპერაციები, რომლებიც ტარდება უკვე მომხდარი ინსულტის ქრონიკულ თქვა ქვემწვავე სტადიებში, ეს არის ოპერაციები, რომლებიც მიმართულია ამას უძახიან ექსტრა ინტრაკრანიალურ ანასტომოზების შექმნა, რომ თქვა სხვა გზით მივაწოდოთ თავის ტვინის ქსოვილის სისხლი უბრალოდ რო აგიხსნათ. ანუ ყველაზე პერსპექტიული მიმართულება ეს არის ჩამოყალიბებამდე რაღაც ოპერაციული ჩერებები. ერთ-ერთი სახე არის თუ ჩვენ გვაქვს მიზეზი ინსულტის საძილე არტერიებში, ვთქვათ, მაგისტრალურ სიძარღვებში, ვთქვათ, იქ არის ათეროსკლეროზული ფოლაკი, ანუ არის ტრომბოზი, მაშინ კეთდება ან სტენტირება საძილე არტერიების, ვთქვათ, ან ენდარტერექტომია, ანუ ღია ოპერაცია, რომლის დროსაც ხდება თრომბული მასის ან ათეროგენული მასის ამოღება. მეორე მიმართულება ეს არის ენდოვასკულარული ტრომბექტომია, ანუ უკვე ტრომბი, რომელიც ქალაში სიძარღვებში, ან თქვათ, შუა არტერიაში, ტვინის წინა არტერიაში უკვე დაახშოს სიძარღვის სანათური, ენდოვასკულარულ თანასწორიდაცია ხდება ამ ტრომბის ექსტრაქცია, ამოღება, სხვადასხვა ტექნიკური მეთოდებით. ეს ყველაფერი უნდა მოხდეს მაქსიმუმ პირველი სიმპტომებიდან 6 საათში, 4-დან 6 საათამდე. თუ ჩვენ ამ ფანჯარას გამოვიყენებთ, მაშინ გვაქვს შანსი, რომ ამატყობს ავაცილოთ თავიდან ის რასაც ქვია თავის ტვინის ინფარქტის ჩამოყალიბება. კი ბატონო, გართულებები რა შეიძლება მიჩინოს თავი ამ შემთხვევაში, უშუალოდ ოპერაციის დროს, რა არის გასათვალისწინებელი ამ შემთხვევაში? გართულებები ოპერაციის დროს გააჩნია რა ოპერაციაზე საუბარი. თუ თქვათ ტრომბექსტრაქცია, ტრომბექტომიებზე, ეს ახალი მეთოდია, ჯერჯერობით მთელი მსოფლიო სწავლობს ამ მეთოდს. რეპერფუზიის სინდრომი ქვია, როდესაც დახშულია სიძარღვის შემდეგ ხდება მისი სანათურის აღდგენა და ახალი ნაკადით მიეწოდება თავის ტვინის ქსოვილის სისხლი, იქ შეიძლება მოხდეს პირიქით სისხლი გადავიდეს სიძარღვის თანათურიდან ტვინის ქსოვილში, ანუ ჩამოყალიბდეს გემორაგიული ინსულტი, ანუ ჩვენი ჩარევის შედეგად ისემიური დაზიანება გადავიყვანოთ გემორაგიული დაზიანებას. ეს გართულებებიც არსებობს, მაგრამ იმდენად პერსპექტიული მეთოდია და იმდენად თავიდან აცილებს შემდგომ გართულებებს და ინვალიდიზაციას, რომ ეს მეთოდი ჯერჯერობით ითვლება ყველაზე, ასე ვთქვათ, მიუხედავად თავისი გართულებებისა, ყველაზე პერსპექტიული. პერსპექტიულად. კი ბატონო, ხალბატონო, თრომბოლიზის ჩვენება და უკუჩვენება, თუ არის შემთხვევები, როდესაც ვერ გარისკავთ უბრალოდ ექიმები, მოკლედ ამ თრომბოლიზის. თრომბოლიზის გააჩნია თავისი ჩვენება და უკუჩვენება. უკუჩვენება ჩაითვლება ის პაციენტები, რომლებიც სისტემატიურად მიიღებულობენ ანტიკოაგულანტებს. აი ესეთი პაციენტებისათვის თრომბოლიზის ჩატარება კატეგორიულად არის მიუღებელი. რა რისკები შეიძლება განვითარდეს? ჰემორაგია. ესე იგი შესაძლებელია აი ამ ესე იგი თრომბოლიზის ჩატარების პროცესში განვითარდეს ჰემორაგიული ინსულტი, ანუ ჩაიღვაროს სისხლის კედლის მთლიანობის დარღვევის შედეგად თავის ტვინის უბანში ჩაიღვაროს სისხლი. აგრეთვე უკუჩვენებად მიიჩნევა ასაკი, არ შეიძლება ეს ხანდაზმული ასაკის ადამიანებისათვის ჩატარება. აგრეთვე თირკვლისა და ესეთი ღვიძლის ქრონიკული დაავადებით მიმდინარე პაციენტებში არ აკეთებენ კატეგორიულად მიუღებელი თრომბოლიზის ჩატარება. ანუ როდესაც ხდება თრომბოლიზის საკითხის გადაწყვეტა, ხდება რისკების შეფასება, მისი ვთქვათ გადაჯგუფება და ამის მიხედვით მიიღება გადაწყვეტილება ეს ამ პაციენტს ჩაუტარდეს თრომბოლიზისი თუ არ ჩაუტარდეს თრომბოლიზისი. და ძალიან მნიშვნელოვანი არის სწორედ აი ამ რისკების შეფასების შემდეგ აი ამ გადაწყვეტილების მიღება, რათა და ერთი რამე მინდა თრომბოლიზისი არ ნიშნავს გაქრობას გარკვეული ისემიური უბნისას, ხდება მისი დავიწროება, ანუ დაპატარავება. ანუ უბანი, რომელიც უნდა ჩამოყალიბებულიყო, რაღაც გარკვეული უბანი, რაღაც გარკვეული რაოდენობით, გარკვეული სიდიდით, ხდება მისი ჩამოყალიბება, მაგრამ ძალიან პატარა მინიმალურ ზომებში, რომელიც იწვევს ინვალიდიზაციის უფრო ნაკლებ რისკს, ვიდრე ვთქვათ პირველ შემთხვევაში. კი ბატონო, გარდა იმისა, რომ შეიძლება ჰემორაგიულ ინსულტში გადავიდეს, მოკლედ რა რისკები, რა გართულებები შეიძლება მოყვეს თრომბოლიზის
გარდა იმისა, რაზეც ბატონო მერაბმა უკვე თქვა, რომ შეიძლება ერთი ტიპიდან მეორე ტიპში გადავიდეთ. ჰემორაგია არ ნიშნავს იმას, რომ ეხლა მცირე დოზით შეიძლება იმდენად დიდი იყოს ესე იგი ჰემორაგიის რისკი, რომ სიკვდილიანობაც გამოიწვიოს. კიდევ გითხარით, რომ სიკვდილიანობა ინსულტს ახლავს აუცილებლად თავს არისებობს შემთხვევები, როდესაც ინსულტის, ვთქვათ, სტატისტიკურად დამუშავებული პირველი 6 თვის მანძილზე სიკვდილიანობის რისკი არის საკმაოდ მაღალი პირველი 6 თვის მანძილზე, როდესაც მიმდინარე არა, ჩვეულებრივი ისემიური ინსულტიც. რა საკვირველია, აქაც მაღალია სიკვდილიანობის მაჩვენებელი, როდესაც ხდება, ვთქვათ, თრომბოლიზისის გართულებები და გააჩნია რაოდენობა სისხლის რაოდენობას, რამდენი სისხლია, სად ხდება ეს ჰემორაგია, ხდება ისეთი სასიცოცხლო ცენტრების დადგომა, რომელიც, ვთქვათ, სიცოცხლის შეუთავსებელია, მაშინ ამ შემთხვევაში სამწუხაროდ ყველაფერი ცუდად მთავრდება. კი ბატონო, როგორი არის უკვე პოსტოპერაციული პერიოდი, როდესაც საუბრობთ ტრომბის ამოღებაზე თავის twin-დან და იმ ოპერაციულ მეთოდებზე, რაზეც უკვე ვისაუბრეთ? ანუ პოსტოპერაციული პერიოდი დამოკიდებულია და პოსტოპერაციული პერიოდის ხანგრძლივობა, თქვათ, და გართულებები დამოკიდებულია იმაზე, თუ რა სტატუსით შედის ავანტყოფი კლინიკაში, ანუ რა სიმძიმის იყო ინსულტი, თქვათ, ინსულტი, რომელიც გამოიწვია თავიდანვე ცნობიერების ხმამოშლა, კომატოზური მდგომარეობა, ასე ვთქვათ, ნევროლოგიური სიმპტომატიკა ამ ინსულტიდან პოსტოპერაციულ პერიოდში გამოსვლა უფრო რთულია, ვიდრე როცა ოპერაცია ეკეთება კომპენსირებულ სტადიაში, როდესაც ავანტყოფი, ვთქვათ, დაბინდული ცნობიერებითაა. არა ესეთი გამოხატული ნევროლოგიური სიმპტომატიკა. ანუ ეს ყველაფერი ინდივიდუალურად დამოკიდებულია ავანტყოფის ინსულტის, ანუ ჰემორაგიის, იგივე ვთქვათ, ან სიჩაქცევის ლოკალიზაციაზე, ზომაზე და ავანტყოფის მდგომარეობაზე, ასაგზე, თანხლებ პათოლოგიებზე, თუ რა თანხლებ პათოლოგია აქვს, თუ აქ დიაბეტია, გულის პათოლოგიებია და ასე შემდეგ. ანუ სტანდარტულად ასე არა. ძალიან დიდი უკაცრავად ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს რეაბილიტაციას. ადრე ითვლებოდა, რომ ეს რეაბილიტაცია მხედველობაში მაქვს სამკურნალო მასაჟი და ფიზკულტურა, რაღაც გარკვეული დროის შემდეგ უნდა დაეწყო აუცილებლად პაციენტს. არამც და არამც. ინსულტის პირველსავე დღეებიდან არ აქვს მნიშვნელობა, ეს ჰემორაგიულია თუ ისემიური ინსულტი, აუცილებლად შესატარებელი არის სარეაბილიტაციო ღონისძიებები. მხედველობაში მაქვს სამკურნალო მასაჟი, ფიზიოპროცედურები, რაც მთავარია, ეს შემდეგ და შემდეგ ერგოთერაპიით არის, ვთქვათ, ესეთი ერგოთერაპიის გამოყენებით და ასე შემდეგ. ინვალიდობა, ეს არის იმდენად დიდი გართულება, ინსულტის იმდენად დიდი გართულება, რომ ყველაფერი უნდა იყონოს ოჯახმაც, სახელმწიფომაც, კლინიკამაც, რომ მათი ინვალიდიზაციის ხარისხი რაც შეიძლება დაბალი იყოს. ერთ რაღაცას გეტყვით, სამწუხაროდ ეს მიმართულება ჩვენთან კომპლექსურად არ არის განვითარებული და ხშირად ნახავთ ხოლმე პაციენტები მიდიან უცხოეთში, ჩვენს მეზობელ ქვეყნებში, რათა ჩაიტარონ ეს რეაბილიტაციო ღონისძიებები. უცხოეთში ყოფნის დროს, არ ვიცი, გაოცებული ვიყავი თვითონ როგორ მუშაობდნენ ესეთ პაციენტებს დაავადების დაწყებიდან პირველსავე დღიდან. მათ უნვითარებენ ისეთ უნარჩვევებს, რათა მათ დამოუკიდებლად შეეძლონ ოჯახის წევრების დახმარების გარეშე უკვე თავიანთი თავის მოვლა და თავიანთი ჩვენთან როგორ არის? ანუ ჩვენ განვითარების ეტაპზეა ეს რეაბილიტაციის? საკმაოდ ინდივიდუალურია. ჩვენთან აი მაგალითად პაციენტს, მის ოჯახის წევრებს უხდებათ მოძიება სამკურნალო, ეს კი ფიზკულტურის სპეციალისტის, მასაჟის, ხოთაშორის ჯანდაცვის სამინისტროს აქვს ძალიან კარგი პროგრამა ინსულტით დაავადებულ პაციენტთათვის და ეს პროგრამა ძალიან წარმატებით მიმდინარეობს, მაგრამ ეს რასაკვირველია, საკითხს ვერ გადაწყვეტს, იმიტომ რომ ესეთ პაციენტებს ჭირდებათ სისტემატურად არა ერთჯერადად, არა ორჯერადად, არამედ მუდმივად აი ესეთი სარეაბილიტაციო ღონისძიებების ჩატარება, იმიტომ რომ მათ ყოველთვის ჭირდებათ აი ესეთი დახმარება და საკმაოდ დიდ თანხებთან არის აი ეს რეაბილიტაციო ღონისძიებები დაკავშირებული და ხშირად აი ოჯახის წევრებისა და ოჯახის, ვთქვათ, ხელმეშვეობით ხდება სწორედ ამ ღონისძიებების ჩატარება. ძალიან მნიშვნელოვანი არის ინსულტის მკურნალობის დროს გასათვალისწინებელი არის მწვავე პერიოდში რა მკურნალობაა ჩასატარებელი, ქვემწვავე პერიოდში რა მკურნალობა და ესე იგი ქრონიკულ სიტუაციაში, როდესაც გადადის ესე იგი ქრონიკულ შემთხვევებში რა მკურნალობა არის ჩატარებული. სამწუხაროდ ესეთი პაციენტები სისტემატურად მოითხოვენ, საჭიროებენ როგორც მედიკამენტოზურ მკურნალობას, ასევე რეაბილიტაციას
რეაბილიტაციას და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. იმდენად მძიმეა ამ პაციენტის ყოფა, მდგომარეობა, რომ არა მარტო მათ, არამედ მათ ოჯახის წევრებსაც ჭირდება დახმარება. საკმაოდ დიდი გართულებებია დეპრესია მოდის, ახლა რომ წარმოედგინეთ სიცოცხლით სავსე ადამიანი რაღაც გარკვეული პერიოდის მანძილზე ხდება ესეთი ლოგინს მიჯაჭვული ამ თქვათ რაღაც სხვაზე დამოკიდებული. ამ შემთხვევაში იცვლება ქრონიკულად პაციენტი. ხო თუ ის რა ხშირად ვითარდება ინსულტი? არა, ერთი ინსულტი უკვე იწვევს მის. ხო, ქრონიკულად. ძალიან მოქმედებს. და ყველაზე მთავარი აქ არის კომპლექსური მიდგომა. ანუ როგორც ნევროლოგმა, ისე ვთქვათ, რეაბილიტოლოგმა უნდა იმუშაოს, რომ მისი მდგომარეობა რასაკვირველია, გაუმჯობესდეს და იყოს კარგად. კი ბატონო მერაბს დაუბრუნდები ისევ და მე მინდა რომ უფრო ვრცლად განვიხილოთ იშემიური ინსულტების ოპერაციული მკურნალობის მეთოდები, განსხვავებით თქვათ ჰემორაგიულისგან, თუ არის რაღაცა რადიკალური და მნიშვნელოვანი ცვლილებები, თუ უბრალოდ ეს ტიპიურად დიაგნოზია ცოტა სხვა და ალბათ თრომბექტომიაზე. ხო, ანუ იგივეს ვიტყვი იშემიური ინსულტების ოპერაციული მკურნალობა მიმართულია თავრესად რომ ავიცილოთ თავი იშემიური ინსულტით. ანუ ეს ყველაფერი უნდა გაკეთდეს სანამ მოხდება თავის ტვინის ქსოვილში ინფარქტის ჩამოყალიბება. ანუ ჩვენ ამისთვის ვიბრძვით, ანუ ჩვენ უნდა გავაკეთოთ ჰოსპიტალურ ეტაპამდე, ან ჰოსპიტალურ ეტაპზე მივაწოდოთ თავის ტვინს სისხლი ტექნიკური საშუალებებით. ანუ თუ იქ არის ათეროსკლეროზული ფოლაკი და ის იწვევს სანატურის სიზარღვის, მაგისტრალური სიზარღვის სანატურის შევიწროებას, მაშინ კეთდება ამ ფოლაკის ღია წესით ამოღება, ამას აკეთებს როგორც სიზარღვთა ხირურგები, ასე ნეიროქირურგები, სხვადასხვა თქვათ ქვეყნებში სხვადასხვანაირად განაწილებული, ან ენდოვასკულარულად ხდება სტენტირება და სანატურის სალგენა. თუ ტრომბი მთლიანად ახშვებს სიზარღვის სანატურს, მაშინ მოწოდებულია ტრომბექტომია, ანუ ტრომბექსტრაქცია. ანუ უნდა ენდოვასკულარულად ტრომბის უბრალოდ შესვლა მიკროკათეტერი ტრომბის ამოღება. თუ ჩამოყალიბდა ინსულტი და არის ძალიან მასიური კერა თავის ტვინის ინფარქტის, რომელიც იწვევს შესაბამისად ტვინის ირგვლივ ქსოვილის შეშუპებას, ეს იწვევს თავის ტვინის სხვა სტრუქტურების კომპრესიას და ამას ქვია დისლოკაცია თავის ტვინის, ამ დროს მოწოდებულია სასიცოცხლო ჩვენებით დეკომპრესიული ოპერაცია ქვია თავის ტვინის იმ ნაწილის გათავისუფლება სეწოლისგან, დეკომპრესია. ეს ოპერაცია არის ოპერაცია გადარჩენისთვის. საუბედუროდ ეს ოპერაცია ვერ ცვლის ინსულტის გამოსავალს, ანუ ინვალიდობას, ეს ქალბატონმა შეუნა გველაპარაკა. ანუ გამოსავალს ვერ ცვლის, მაგრამ გადარჩენად გამოიყენება გარკვეული თუ არის გარკვეული ჩვენებები ამ ოპერაციის. მაგრამ ეს შეზღუდვებით რჩება პაციენტი. თუ ეს რეაბილიტაციის პროგრამა არის ეფექტიანი. ჩვენ ქირურგიულად ტვინის ქსოვილს ვერ ვერევით. ჩვენ მუშაობთ იმ ქსოვილზე, რომელიც გადარჩენად ჩვენ შეგვიძლია, იმიტომ რომ ეს არ მოხდეს მისი სეწოლა ინფარქტის კერიდან. მაგრამ ჩამოყალიბებული ინფარქტის კერა ის უკვე იწვევს იმ კლინიკას, რაც იძლევა შემდეგ ინვალიდობას. თუმცა არსებობს კიდევ სხვა მეთოდიც, საკმაოდ კარგად აპრობირებულია ძალიან ბევრ ქვეყანაში. ეს მეთოდი ჯერჯერობით საქართველოში დანერგილი არ არის, ეს არის ჰიპოთერმიის მეთოდი, ანუ ხდება ტემპერატურის სპეციალურად ოთახში აპარატის გამოყენებით დაწევა, რათა შეძნელდეს ნივთიერებათა ცვლის პროცესი და ის უბანი, რომელიც უნდა ჩამოყალიბდეს, აი ჰიპოთერმიის პირობებში, გაცილებით ნაკლებია, გაცილებით ნაკლები ზომების არის და გაცილებით ნაკლებ ინვალიდიზაციის შედეგებს მიიღებს, ესეც არის აღსანიშნავი, რომ ესეთი მეთოდიც არსებობს იშემიური ინსულტის მკურნალობის. ანუ ესეც იმ სტადიაში, რომ სანამ ჩამოყალიბდება. ანუ ჩვენი თავარი სამიზნე არის სტადია, სანამ ეს ყველაფერი მოხდება. ინსულტის განვითარებამდე. ხო, ამიტომ მნიშვნელოვანი პირველივე წუთებიდან, პირველივე სიმპტომების გამოჩენიდან უნდა იყოს ავანტოფი მაქსიმალურად სწრაფად უნდა მოხდეს სტაციონარში. არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ცოტა დასასრულისკენაც რო წავიდეთ, მე მგონი ნებისმიერ იქნება ეს ჰემორაგიული თუ იშემიური ინსულტების შემთხვევები, ამ შემთხვევაში პაციენტისთვის არის წნევის კონტროლი, მე მგონი ძალიან მნიშვნელოვანი.
გარდა დაბუჟებისა თუ მეტყველების უნარის აი დაქვეითების. სიმპტომურად წნევის კონტროლი, თქვა ჩაქრიანი დიაბეტის დროს, თქვა ესეთი გლიკემიის ციფრების კონტროლი. ეს სიმპტომურად შეიძლება რომ ესე დავიყვანოთ, მაგრამ მთავარი არის საზოგადოების სამედიცინო განათლების. ანუ რაც შეიძლება მეტი ინფორმაცია იცოდეს ამ დაავადების შესახებ. არა მარტო საზოგადოებამ, არამედ სამედიცინო პერსონალმაც, განსაკუთრებით პირველმა რგოლმა, ოჯახის ექიმმა და სასწრაფო დახმარების ექიმმა. საზოგადოებამ, ოჯახის წევრებმა, როდესაც იციან, ისინი მობილიზირებული არიან, როგორ უნდა დაეხმარონ ესეთ პაციენტს, მაშინ ძალიან ადვილად ხდება, ვთქვათ, დახმარების, სათანადო დახმარების გაწევა. ნუ მაგალითად უცხოელ კოლეგებთან, როცა მომიწია ამ თემებზე, ინსულტის ცენტრის, ვთქვათ, თანამშრომლებთან საუბარი, მათ ვეკითხებოდი, როგორ მოახერხეს, ვთქვათ, ესეთი მობილიზაცია, არა მარტო საზოგადოების, არამედ სამედიცინო პერსონალის, იმიტომ რომ არიან ესეთი ადამიანები, რომლებიც ეწინააღმდეგებიან, ვთქვათ, აი ამ მეთოდების გამოყენებას, ვთქვათ, იშემიური ინსულტის და არიან, რომლებიც ძალიან ნაკლებად და მეხუთბეები არიან ამ მეთოდის, მაგრამ პრაქტიკამ დაამტკიცა, რომ იმდენად კარგია ცხოვრების ხარისხის გაუმჯობესების ხარჯზე, იმდენად კარგი შედეგებია, რომ აუცილებლად არის გამოსაყენებელი და დასანერგიეს მეთოდები. და მათ მითხრეს, რომ ისინი აწყობდნენ სპეციალურად ტელევიზიაში ინსულტის დღეებს, მასობრივ, ვთქვათ, ესეთ შეხვედრებს, კამპანიებს. ისინი ატარებდნენ ტრენინგს, სემინარებს, ვორქშოპებს სხვადასხვა სამედიცინო პერსონალთან. მათ მოამზადეს სპეციალიზირებული გუნდი და მინდა გითხრათ, რომ აი მაგალითად ბალტიისპირეთში, მთელი ბალტიისპირეთი არის დაქსასული, ისე როგორც მთელი ევროპა, რაღაც ესე იგი უბნებად 80 კილომეტრის რადიუსით ადამიანმა იცის, როდესაც იწყება ესეთი სიმპტომების ჩამოყალიბება, რომელ კლინიკას უნდა მიმართოს. მან იცის, სად არის ინსულტის ცენტრი, ვისთან უნდა მიმართოს, ვის უნდა მიმართოს ამ ჩივილებით, სადაც გაუწევენ ესეთ კვალიფიციურ სათანადო დახმარებას. ეს არის ქსელი, სამედიცინო პერსონალი, მომზადებული კვალიფიციური, სადაც განაერი მოცლობითი სამუშაო აქვს გასაწევი. რა შეეცეთ თამარ-საქმე. აი მაგალითად უკრაინაში სახელმწიფო პროგრამა ითვალისწინებს აი ამ ესეთი ცენტრების ჩამოყალიბებას. მსოფლიო საერთაშორისო ინსულტის ცენტრს თავის პრეროგატივად მიაჩნია მოამზადოს პროფესიონალები, მოამზადოს კლინიკები, აბსოლუტურად ესეთი ყოველგვარი ფულადი გადასახადის გარეშე, ესე იგი უფასოდ მოამზადოს ეს პროფესიონალები, რათა ხელი შეუწყოს აი ესეთი სახელმწიფო პროგრამის განხორციელებას. ანუ სახელმწიფო ინტერესი უნდა იყოს, რომ არა მარტო ერთმა კლინიკამ, არამედ რამდენიმე კლინიკამ მოახდინოს აი ესეთი რეგიონის ათვისება, რათა მოსახლეობამ იცოდეს, რომ არსებობენ ესეთი კლინიკები, საჭიროების შემთხვევაში ხდება ესეთი მეცენტრი დგამს მე მგონი პირველ ნაბიჯებს აქეთკენ და იმედი მაქვს, რომ სულ მალე თანდათან უფრო გაიმართება სერვისიც მართვის ეს. რა საკვირველია, თუ სახელმწიფოებრივი მიდგომა არ შეიქმნა, ერთი, ვთქვათ, კლინიკის მიღწევები ვერანაირად ვერ შეცვლის ამას. მით უმეტეს მაგალითო აღმოჩნდება. დიახ, მე ვფიქრობ, რომ მეცენტრის საკმაოდ დიდი რესურსი აქვს არა მარტო დასავლეთ საქართველოსთვის, არამედ მომიჯნავე თურქეთის, ვთქვათ, რეგიონებისათვისაც იქნება საკმაოდ კარგი დახმარება და ძალიან დიდი წინგადადგმული ნაბიჯი. კი ბატონო, მაგრამ მე ალბათ აქ მნიშვნელოვანია ბატონ შორენა სასწრაფო სამედიცინო დახმარების როლიც, იმიტომ გამოძახებისთანავე ვიდრე ჰოსპიტალში მოხდება ჰოსპიტალიზაცია, მანამდე პირველადი დახმარების აღმოჩენა. გზები. კოლეგები ამბობენ, რომ პირველ რიგში ჩვენ მოვაწესრიგეთ გზები. მოვაწესრიგეთ ის, რომ ვთქვათ, სასწრაფო დახმარების მანქანები დაუბრკოლებლივ მოდიოდნენ ჩვენამდე. ხა წარმოიდგინეთ 15 წუთის მანძილზე პაციენტი მოდის საავადმყოფო სახლიდან კლინიკაში და მას უტარდება დახმარება. იმისათვის, რომ ეს მანძილი, ესე იგი დროის მანძილი შეემცირებინათ, ზოგ კლინიკ, ისე იგი ზოგ ქვეყანაში სასწრაფო დახმარების მანქანებშიც კი ჩადგეს, ესე იგი თავის ტვინის მაგნიტურ ბირთვული რეზონანსული ესეთი კვლევის ესეთი აპარატი, რათა გამოერიცხოთ, ესე იგი ჩატარდეს პირველადი კვლევა, რომ და ჩვენ ყოველთვის ვეუბნებოდით კლინიკებს, იცით რა, ჩვენი მთაგორიანია და რაღაცა და ისინი ამბობდნენ, რომ მთაგორიანია შვეიცარია, მაგრამ შვეიცარიაში პაციენტი, აი თუნდაც აი შორი მანძილიდან და საკმაოდ დიდი მანძილიდან 10 წუთის მანძილზე
ახერხებს კლინიკაში მოხვდრას და სათანადო მკურნალობის ჩატარებას. მიშასთან მქონდა მოკლედ საუბარი მე მეცენტრის ხელმძღვანელთან და იქ იყო საუბარი იმ სერვისის დანერგვაზე, რაც გულისხმობს აი სასწრაფო დახმარების მიერ ადგილზე ტრანსპორტირების პროცესში ჯერ კიდევ გარკვეული კვლევების ჩატარებას, დიაგნოსტირებას და ჰოსპიტალში ელექტრონულად გადაგზავნას აი ამ დიაგნოზის, რომ დროში იყოს ეს ოპერატიულად შესაძლებელი დახმარების გაწევა და აი ამის საფუძველზე თქვათ მომზადება პაციენტის მისაღებად, რომ იქ შემდგომ კვლევებში დრო არ დაიკარგოს და თუ ოპერაცია პირდაპირ საოპერაციოში შეყვანა და ასე შემდეგ. არა, საოპერაციო შესაძლებელია. არა, უკაცრავად. ეხლა როგორ აქვთ იცით მოწყობილი? ესე იგი, როდესაც შემოდის პაციენტი სასწრაფო დახმარების მანქანით მიმღებ განყოფილებაში, ისე შეცვალეს კლინიკის, თქვათ, განლაგებაც კი რადიოლოგიური განყოფილება, ანუ სადაც ეს კვლევა უნდა ჩატარდეს, არის პირველ სართულზე და იქვე, სადაც შემოდის აი მიმღებსავე განყოფილებაში, იქვე აკეთდება ყველა ესეთი კვლევები, ლაბორატორიული კვლევები მაქვს და თვითონ რადიოლოგიური კვლევის მომენტში, კვლევის დასრულებისთანავე კეთდება თრომბოლიზისი და იქვე კეთდება თრომბექტომიის. კი ბატონო და დასასრულისკენ რომ წავიდეთ ბოლო კითხვა მინდა დაგისვა, ნუ პრინციპში ჩვენ ძირთად ვისაუბრეთ იმაზე, გავამახვილეთ ყურადღება, რომ მნიშვნელოვანი ინსულტის განვითარებამდე გაწეული სამედიცინო დახმარება კიდევ ერთხელ რომ უთხრეთ ჩვენს მაყურებელს, რამდენად არის შესაძლებელი თრომბოლიზისების მართვა და რა მეთოდებით თანამედროვე, აი ის რომ უბრალოდ თვითონ ადამიანებიც უნდა თავიანთ სიმპტომებს მიაქციონ ყურადღება, რომ შევახსენოთ კიდევ ერთხელ და დაგემშვიდობებით. ადამიანის და ყველა ესე იგი თავარი არის რომ მოусმინოთ ჩვენს ხელს. საკმაოდ დიდი პრობლემაა, როცა გვტკივა თავი და გვაქვს მაღალი არტერიული წნევა, გლიკემიის მაღალი ციფრები, არაკონტროლირებადი და არ ვეცოთ ცხოვრების ჩანსახ-წელს. ანუ არ ვფრთხილდებით ჩვენ ჯანმრთელობას, არ უსმენთ ჩვენ გულს, გვაქვს ხშირად გართულებები და ასე შემდეგ. რომ არ დამავწყდეს აქვე კითხავთ. აი მაღალი თავის ტკივილი მაღალი წნევა და თვითნებურად მიღებული, ვიცი, ტკივილგამაყუჩებელი ან წნევის დამწევი პრეპარატები. რამდენად შესაძლებელია რომ უკუ შედეგი მივიღოთ, იმიტომ რომ აი მაგალითად გავიყუჩე გამაყუჩებლი თავის ტკივილი და ამ დროს ვერ ვიგრძენი აი ის რომ რაღაცა ის რისკები რაც შეიძლება მოყვეს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი სამწუხაროდ მეზობლის მიცემულ რჩევას ბევრად უფრო მეტი ის აქვს ფასი და თქვათ მნიშვნელობა ვიდრე თქვათ პროფესიონალის. ამიტომ ძალიან გთხოვთ ჩემო ძვირფასო ადამიანებო, თანაქალაქებო, როდესაც გაქვთ რაღაც გარკვეული სიმპტომები, გახანგრძლივებული მაღალი არტერიული წნევები, გახანგრძლივებული თავის ტკივილები, აუცილებლად მიმართეთ ექიმს, აუცილებლად მიმართეთ ნევროლოგს, რათა დაადგინოთ ამ ყველაფრის მიზეზი, ყველაფერს აქვს მიზეზი და სხვათა შორის, როდესაც არის ხშირად ესეთი განმეორებითი ინსულტები, ამ ინსულტებსაც აქვს თავისი მიზეზი. თუ მივაგნებთ მის გამოწვევ მიზეზებს, თუ მივაგნებთ რა იწვევს ამას, რა არის ამისი საწყისი, ყველაფერი იქნება კარგად, თქვენი ცხოვრებას იქნება საღი, ლამაზი და სიყვარულით სევს. თუ დაიმატებთ რაიმეს და დაგემშვიდობებით, მოკლედ მადლობა რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმრები. მე მოკლედ საკმაოდ დიდი ხნით გემშვიდობებით. გაიხარეთ. ჩემი ექიმისთვის განკუთვნილი 1 საათი გავიდა ჩვენ ინსულტის მართვაზე საუბრობდით. გადაცემის სტუმრები იყვნენ მერაბდოლიძე ბათუმის მაღალტექნოლოგიური ჰოსპიტალი მეცენტრის ნეიროქირურგი და ასევე ამავე ჰოსპიტალის ნევროლოგი, პროფესორი მედიცინის დოქტორი შორენა ვაშაძე. მე შეგახსენებთ, რომ 26 ივლისის ეთერით გადაცემა ჩემი ექიმი ერთი თვით გემშვიდობებად ახალი სეზონი სექტემბრიდან ისევ ხუთშაბათს განახლდება. თქვენთვის პირდაპირ ეთერში მე თამარ კიკნაძე ვმუშაობდი, მადლობთ ყურადღებისთვის, ნახვამდის.